არაბარიერებს არ აღშეზღუდებს. ამ იდეის ქვეშ საქართველოს რეგიონებიდან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები გაერთიანდნენ. კომპანია RMG-ის ფინანსური მხარდაჭერით ქალაქ მარნეულის სპორტდარბაში პარაკალათბურთის მატჩი გაიმართა. ამხანაგურ მატჩი პარაკალათბურთელები მარნეულის კალათბურთის გუნდს შეხვდნენ, რომლის წევრები სპორტულ ეტლებში ჩასწრნენ და თანაბარი შესაძლებლობებით შეეჯიბნენ მოწინააღმდეგეს. ის ახალგაზრდობის სამინისტროს მიერ ჩატარდა სხვადასხვა სპორტულ თამაშებში შეჯიბრი. ჩვენ ტრადიციულად ვიღებთ დღეს პარაკალათბურთში მონაწილეობას მარნეულის საკალათბურთო გუნდის დღეს. ჩვენი მხარდაჭერები არიან კომპანია RMG და Hyundai, რომელსაც დიდი მადლობა მინდა გადავთვალოთ. ჩემთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რადგან პარაკალათბურთელი ვარ მე. დიდ მადლობას ვუხდი პირველ რიგში ჩვენ სპონსორებს, Hyundai-ს და RMG-ს. და რა ვი, იმედია ყველაფერი კარგად ჩაივლის და კარგად ჩატარდეს. მინდა დღევანდელი დღე მიულოცო ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს. გამორთვა კომპანიის სახელით ხარდაჭერა და მომავალშიც აუცილებლად აი ამ კეთილი საქმის დამომწევს ორგანიზატორებს კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო ძალიან ძალიან დიდი ხარდაჭერა და ყურადღება. ღონისძიება საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს და მოძრაობა ხელმისაწვდომი გარემო ყველასთვის ხარდაჭერით გამართა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღის აღსანიშნავად სპორტის სხვადასხვა სახეობაში მოეწყო შეჯიბრი. სამინისტროს ინიციატივით განხორციელებული ღონისძიება მიზნად ისახავს ჯანსაღი ცხოვრების წესისა და კულტურულ შემოქმედებითი მიმართულების პოპულარიზაციას. სტიგმასთან ბრძოლას, ასევე რეგიონებში მცხოვრები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების გააქტიურებას, სპორტული ღონისძიების დასაწყისს საზეიმო დაჯილდოება გაიმართა.